როცა დედები მოდიან ტრენინგზე, აღარ უნდათ წასვლა, იმდენად სასიამოვნო არის ეს პროცესი, იმდენად ბევრი გვაქვს ერთმანეთისთვის გასაზიარებელი და ჩვენი შვილების შესახებ მოსაყოლი. რაღაცა თანამოაზრეთა წრე იქმნება ხოლმე და ეს ყველასთვის ძალიან საინტერესო პროცესია და სასიამოვნო პროცესია. ანუ ვსწავლობთ არა მხოლოდ იმიტომ, რომ უკეთესად ვიმშობლოთ, იმიტომაც, რომ რაღაცა ეს ჩვენს პიროვნულ ზრდაშიც გვეხმარება. კაცებისთვის ეს რამდენად სასიამოვნო პროცესია. უკვე მოდიან და გადადგამენ იმ ნაბიჯს, რომ უნდა მოვიდნენ, მერე აღმოაჩენენ, რომ უფრო კარგი ყოფილა, რომ ეს ნაბიჯი გადადგეს და კიდევ უფრო სასიამოვნო ხდება ხოლმე ამ ადამიანებისთვის იმ გარემოში ჩართვა, იმიტომ რომ აქ ხდება აღმოაჩენს, რომ თვითონ მარტო არ ყოფილა და თავიდან რო ეგონა, რომ თვითონ განსხვავებულია, იმიტომ რომ უფრო მეტის გაგება უნდა მამობაზე, რაღაცებს ამბობს, რომ ვეძებდი ინტერნეტში, ლიტერატურა ვერ ვიპოვე, მეტი გამოცდილება მინდოდა, მეგობარს კი ვკითხე, მაგრამ არ მეყო და უცებ ესეთი გარემო რო არსებობდა, უხარია, რომ იმ გარემოს წევრია და რო ხედავს, რომ კიდე სხვა მამები არიან მის გარშემო, კიდევ უფრო ჩართული ხდება პროცესში.